Ivlis, Khazbegis rayonis, Sopel Gergechi, Gergetobas aghnishnaven am dghes, mrevli traditsiulat samebashi mosalotsa dadis. Sopel Gergechi utsqveli vizitorebis imqopeban, Gergechi chemi kolega Natia Khartishvilits imqopeba da isakhla pirdapir etershi isaubrebs. მოგესალმებით ორნიკე, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ყაზბეგის რაიონში, გერგეთის სამებაზე, რომელიც მდებარეობს ზღვის დონიდან 2200 მეტრზე. ყოველწლიურად 16 ივლისს მოხევები გერგეტობას დღესასწაულობენ. 1980 წლიდან კი უწმინდესმა და უნეტარესმა ამ დღესასწაულს სიყვარულის დღეც დაამთხვია. დაიწყო ზაფხული, ყაზბეგის რაიონში ტურისტების რაოდენობა დღითიდღე მატულობს, თუმცა აღსანიშნავია ისიც, რომ სწორედ მსგავს დღესასწაულებზე შეინიშნება ხალხის მაქსიმალური რაოდენობა, ჩამოდიან სხვადასხვა კუთხეებიდან მომლოცველები და ზეიმობენ. ჩვენთან ახლა იმყოფება დეკანოზი პეტრე კვარაცხელია, რომელიც ორიოდის სიტყვით გვეტყვის ამ დღესასწაულის შესახებ. გამარჯობათ მამაო. მოგესალმებით, მრავალჟამიერ გოგონებდეს ხმა მომლე მუხასადალი ლეოსი, ჩვენ ამ კადრის ეზოში დღეს გაჟღერდა სულ რამოდენიმე წუთის წინ მრავალჟამიერი. მე მინდა გულითად მივლოსოს, როლიაც საქართველოს პირველში უწმინდეს და უნეტარეს დღევანდელი დღე, რამეთუ სწორედ მან უწოდა დღევანდელ დღეს სიყვარულის დღე. ჩვენთვის მოწმუნე ადამიანისათვის არ არსებობს დღე, რომ არ იყოს სიყვარულის დღე, მაგრამ განსაკუთრებით დღევანდელი დღე მნიშვნელოვანია იმით და იმდენად, რამდენადაც სამებობასთან, გერგეტობასთან ერთად დღევანდელი დღე მორწმუნე ადამიანისათვის, მომლოცველისათვის სიყვარულთან ასოცირდება. პავლე მოციქული ბრძანებს თავის ეპისტოლეში, შეგოთ სიყვარული არა მაქონდეს, არა რამე ვარ და ალბათ ეს ამდენი მორწმუნე ადამიანი, რომელიც ცხვის ფარასავით შემოუყვება გერგეტის თვალუწვდენელ სიმაღლეს და თითა ბოაღმართებს, დამერწმუნეთ, რომ ასეთ ადამიანებს მართლაც აქვთ გულში სიყვარული და მოდიან იმისათვის, რომ ღმერთს სიყვარული შეევედრონ, ღმერთს სამშობლოს გაერთიანება შეევედრონ, ჩემი პატრიარქის დღეგრძელობა, მზეგრძელობა და ღმერთ მაინებოს, რომ სრულიად საქართველო გაერთიანებულიყოს გერგეტის ფრთებს ქვეშ, სრულიად საქართველო გაერთიანებულიყოს პატრიარქის უცხოკურთხევითა და ღმერთ მაინებოს, რომ მრავალი დღესასწაული აღგვენიშნოს გერგეტის სამებაში ათ და უკუნისამდე, ამინ. კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს და სიყვარულის დღეს, რამეთუ სიყვარულია თავად ღმერთი ამ ქვეყანაზე. ძალიან დიდი მადლობა. როგორც თქვენ ხედავთ, ახლა ფონზეც იყო, ამასულები არიან სხვადასხვა ფოლკლორული ანსამბლები და ისინი სიმღერით აღნიშნავენ დღევანდელ დღესასწაულს. საღამოს დაიშლება ალბათ აქ მრევლი. ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს. ღმერთი გფარავდეთ.